უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე მიწის გასხვისების შესახებ საქართველოს საპატრიარქოში განცხადება გაკეთდა. Მიმართვის ტექსტი ჟურნალისტებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა დეკანოზმა მიქაელ ბოტკოველმა გააცნო. Როგორც ცნობილია, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე საქართველოში მიწის გასხვისების პროცესი კვლავ დაიწყო. Ამის შესახებ ჩვენ კვირის გადაგებაშიც განვაცხადეთ და ახლაც მასზე გავამახვილებთ ყურადღებას. დღეს, როდესაც მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო სოფლად მცხოვრები მოსახლეობის დიდი უმრავლესობა სიღატაკის ზღვარზეა და ბევრ შემთხვევაში იძულებულია თავისი ქონება ძალზედ იაფად გაასხვისოს, ახალი რეალობა დიდი დარტყმის წინაშე დააყენებს სახელმწიფოს. Თავისთავად უცხოური კაპიტალისა და თანამედროვე ტექნოლოგიების შემოსვლა დამკვიდრება მისასალმებელია, რადგან შეუძლებელია ამის გარეშე ქვეყნის განვითარება. Მაგრამ ეს პროცესი უმართავი არ უნდა გახდეს. Მან არ უნდა განაპირობოს ყველაზე დიდი მატერიალური სიმდიდრის, ჩვენი მიწა-წყლის დაკარგვა და ჩვენი მოქალაქეების მხოლოდ მომსახურე პერსონალად გადაქცევა. Არ უნდა მოხდეს ისე, რომ ამ ქვეყნის მკვიდრთ, რომელთაც პირველ რიგში ეკუთვნით, აქაური სიკეთე და დოვლათი, აღარ ქონდეს შიდა სამეწარმეო რესურსის გამოყენების საშუალება. Უნდა აღინიშნოს, რომ სახელმწიფომ ერთი წელია სერიოზული ნაბიჯები გადადგა სოფლის მეურნეობაში არსებული სიტუაციის გამოსწორებისათვის, მაგრამ ამჟამად შექმნილი ვითარება სხვა ქმედებების განხორციელებასაც საჭიროებს, მათ შორის შეღავათიანი და გრძელვადიანი სესხების გაცემას. ამასთან თხოვთ ხელისუფლად სასწრაფოდ მიიღონ ზომები და ევროპის რიგი ქვეყნების მსგავსად შეიმუშაონ სათანადო რეგულაციები, რათა განეიტრალდეს ფრიად ნეგატიური მოსალოდნელი შედეგები. Მით უმეტეს, რომ კონსტიტუციის 21 მუხლის დღევანდელი რედაქცია ამის შესაძლებლობას იძლევა. Თხოვნით მიმართავთ ბანკებსა და მიკროსაფინანსო დაწესებულებებს. მათი შესაძლებლობებიდან გამომდინარე გარკვეული რეგულაციების დადგენამდე შეაჩერონ სესხის დაფარვის მიზნით მიწების გასხვისების პროცესი, ან შეღავათიანი გადახდის პირობები დაუწესონ. Მიმართავთ ჩვენს ბიზნესმენებს, გააქტიურონ საქმიანობა სოფლის მეურნეობის სფეროში და დააბანდონ თავიანთი კაპიტალი ახალ ტექნოლოგიებსა და გადამამუშავებელ მრეწველობაში. ხელი შეუწყონ ეკოლოგიურად სუფთა, კონკურენტუნარიანი პროდუქციის წარმოებას, რათა მათი ექსპორტი მოხდეს საზღვარგარეთ. Მიმართავთ მიწათმოქმედ, მეტი სიყვარული გამოიჩინონ შრომისადმი. Დაამუშავონ ნაკვეთები, მოუარონ მას და ამასთან შვილებს შეუნარჩუნონ ეს ქონება. მიწაზე მომუშავე ადამიანებმა უნდა იცოდნენ ისიც, რომ მის საქმიანობას დალოცვა ჭირდება. Სოფლად მოღვაწე სასულიერო პირებს ეძლევათ ლოცვა-კურთხევა უფასოდ ყოველწლიურად უკურთხონ ხალხს ნაკვეთები, თესლი და მოსავალი, ასევე სახლკარი, საქონელი და პირუტყვი, რომ ხალხის შრომამ ნაყოფი გამოიღოს და დაცული იყოს სხვადასხვა საშიშროებისაგან. ეს უძველესი ტრადიცია უნდა აღსდგეს და მოსახლეობამ გაითავისოს. საერთოდაც ყველანი უნდა გავერთიანდეთ და სამშობლოს შევეხილოთ. განსაკუთრებით ვთხოვ ამას ჩვენს ახალგაზრდებს. მსგავსი პრობლემების წინაშე ჩვენი ქვეყანა 19 საუკუნის დასასრულსაც იდგა. Სწორედ ამიტომ დაარსა მაშინ წმინდა ილია მართალმა საადგილმამულო ბანკი. დღეს დიდი ილიას ჭაპანი თითოეულმა ჩვენგანმა ძალისამებრ ჩვენისა უნდა გავსწიოთ.